32 ნაციონალს პარლამენტში ხვალელიან სააკაშვილის გუნდი საკანონმდებლო ორგანოში შესვლას მაინ შარლ მიშელის დოკუმენტის გარეშე აპირებს. Ეს უმრავლესობისთვის რეალური მიზნების დემონსტრირებაა. Ქართული ოცნება ამ პარტიისგან კვლავ დესტრუქციას ელის. Საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებისთვის კი თვეების განმავლობაში ხელოვნურად გაჭიანურებულმა პროცესმა ინტერესი და აქტუალობა დაკარგა. Ნინო არგულიანი გვეტყვის, ვინ რას ელის ხვალ. Situiani boicoti შემდეგ ნაციონალური მოძრაობა საკანონმდებლო ორგანოში ხვალშევა, თუმცა ნაციონალურ მოძრაობას პარლამენტში ისე აღარ ელოდებიან როგორც მანამდე. Ოპოზიცია ამბობს, რომ თუ მიხეილ სააკაშვილის პარტია შარლ მიშელის დოკუმენტს ხელს არ მოაწერს, ასეთ შემთხვევაში მათი პოლიტიკური ბერკეტები პარლამენტში საკმაოდ მცირე იქნება, რაც შეეხება მართულ გუნდს. Ქართული ოცნება ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობა პარლამენტს მიღმა იყო დესტრუქციული ძალა და ასეთი იქნება საკანონმდებლო ორგანოში. Ამასობაში სააკაშვილის პარტიას პარლამენტში უკვე აქვს ფრაქცია. ჯამში საკანონმდებლო ორგანოში ამ დროისთვის შექმნილია 4 ფრაქცია და 1 პოლიტიკური ჯგუფი. Parlamentul შესვლამდე ნაციონალურ მოძრაობას საკანონმდებლო ორგანოში უკვე საკუთარი ფრაქცია აქვს. Ხემძღვანელი ხატია დეკანოიძე, მოადგილეები ნატო ჩხეიძე, ლევან ბეჟაშვილი და გიორგი ბოტკოველი. Შვიდთვიანი ბოიკოტის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის პარტიის 32 დეპუტატი კანონშემოქმედებით საქმიანობას საკუთარი დღის წესრიგით იწყებს. Მონაწილეობას ყველა კანონპროექტის განხილვაში არ მიიღებენ. Ჩვენთვის არის ის კონკრეტული მიუღებელი მუხლები იმ დოკუმენტში, მიუღებელი პუნქტები, რომელ პუნქტებიდან გამომდინარე ჩვენ არ ვაპირებთ ხელი მოვაწეროთ ამ დოკუმენტზე. ჩემთვის ნამდვილად არ არის დღეს კომფორტი იქ შესვლა და არც დანარჩენი ჩემი მეგობრებისთვის ნამდვილად არ არის კომფორტი იქ შესვლა, მაგრამ გადაწყვეტილება, რომელიც მივიღეთ, ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის სწორი გადაწყვეტილება იქიდან გამომდინარე, რაც დღეს ქვეყანაში ხდება. Ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა ტრიბუნა. Რამდენიმე თვიანი ლოდინის შემდეგ პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის განწყობაზე გირჩი იზრუნებს. Სტრატეგია აღმაშენებელი კი ინტელექტუალურ ბრძოლას აანონსებს. Პარტიები კოლეგებს ნაციონალებიდან ახლა ისე აღარ ელოდებიან როგორც მანამდე. ლოდინზე დრომ უარყოფითად იმუშავა. Ჩვენ გვინდა რომ ისინი კარგ ხასიათზე იყვნენ, იმიტომ რომ რაღაცნაირად შეძლოთ ჩხუბიდან და დავიდარაბიდან გადასვლა კონკრეტულ საკითხებზე, რომლებიც ადამიანებს აწუხებს. Მე არ ვფიქრობ, რომ რაოდენობა გადამწყვეტია თქვა საპარლამენტო საქმიანობაში, იმიტომ რომ თავარი განსაზღვრული ფაქტორი მაინც არის ინტელექტუალური შესაძლებლობები და ამიტომ ამაზე პრეტენზია ნამდვილად გვაქვს და არავისთან არ ვაპირებთ, რომ უკან დავიხედოთ. Შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერის გარეშე პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ფასი ქართულმა ოცნებამ ნულს ქვემოთ უკვე დაწია. Მართველი პარტია ახლა მათგან ხმაურს და დესტრუქციას ხტომათა დარბაში აანონსებს. Რეალური მიზანი იმ თემებზე, რომელიც ხალხს აინტერესებს, მუშაობა არ არის. Ეს თემები ჭირდებათ ხოლმე იმისათვის, რომ რაღაცა პატარ-პატარა პიარული აფეთქებები გამოიგონონ და რეალურად, როდესაც საქმე-საქმეზე მიდგება ხოლმე ისინი, არ შემოდიან პარლამენტში, არ უჭერენ ხარს პოზიტიურ გადაწყვეტილებას, რაზეც იბრძოდნენ კონსტიტუციასთან დაკავშირებული საკითხები გახსოვთ ალბათ, იმაზეც კი არ აქვთ ხარი დაჭერილი, როცა ისინი ბოიკოტის რეჟიმში ვითომ არ იყვნენ საქართველოს პარლამენტში. Ამით მე მგონი ყველაფერი ნათელია. დესტრუქცია გახდა მათი სტრატეგიის მთავარი შემადგენელი ნაწილი. Მე ვფიქრობ, რომ იგივე გაგრძელდება პარლამენტში, ვინაიდან ხუთიდან ესეთი შეტევით ვერ განახორციელეს თავის მიზნები. Კეთილი იყოს მათი მოგზანება პარლამენტში, სადაც სუსტად იცოდით 6 თვის წინაც, რომ შემოვიდნენ და არ მივეცით საბოტაჟის საშუალება. Ძალიან კარგია, რომ შემოდიან. Იმედი მაქვს, რომ მიიღებენ საპარლამენტო მუშაობაში სრულყოფილ საქმიანობაში სრულყოფილად იმუშავებენ და სრულყოფილად ჩაერთვებენ. Იქნება მეტი ხმაური, რაც მათთვის დამახასიათებელია, თუმცა ხმაურის გარდა თუ კიდე პატარა საქმესაც გააკეთებენ, ეს იქნება გაცილებით უკეთესი. Ბოიკოტის შეწყვეტაზე სააკაშვილის პარტიამ 7 თვე იფიქრა. Ახლა ნაციონალური მოძრაობა ისევ ფიქრობს ამჯერად პარლამენტში შესვლის თარიღზე. არ მალავენ, რომ საკანონმდებლო ორგანოში მაშინ მივლენ, როცა პარლამენტის დღის წესრიგი მათ გემოვნებას მოერგება.